მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. დღის სამი არკანი. ეს სამი არკანი განსაზღვრავს თქვენს დღეს. აბა ვნახოთ, როგორი დღე იქნება თქვენთვის, რას უნდა მოელოდეთ, რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენთვის. აბა ვნახოთ, დღის სამი არკანი. ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო დღევანდელ დღეს. ნახოთ, სამი არკანი. სამი არკანი. ნახეთ, როგორ გამოიყურება ეს სამი არკანი. აი ასე. და რაღაც ის მოლოდინში ხართ. მოლოდინში ხართ, რაღაცას გეგმავთ, ეს არის შესრულებადი თქვენი ჩანაფიქრი. თითქმის ნახევარზე მეტი უკვე შესრულებული გაქვთ. უბრალოდ რაღაცა მოლოდინში ხართ. და ეს მოლოდინი აუცილებლად განხორციელდება. აი ნახეთ, ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა არის სტაბილური, ცოტა იყოს ემოციებთან კავშირში, სტაბილური და ხანგრძლივი. ქენი ფინანსური მდგომარეობა, აქტივობა, აი ამ საკითხში რაღაც კარიერული წარმატება, აი ნახეთ, მოიჩქარის თქვენკენ. თქვენკენ მოიჩქარის რაღაცა კარგი, კარგი ამბავი. ეს არის შეიძლება კარიერული წარმატება, შეიძლება რაღაც პირად საკითხებში. მოკლედ თქვენ ჩანხართ გამარჯვებული. აი ეს არის ის სამი არკანი, ერთგვარი პროგრამა შედგა აი ამ სამი არკანისგან, ინფორმაცია, რომელიც არის თქვენთვის. შეხედეთ, აი ესე გამოიყურება ეს პროგრამა, ენერგოინფორმაციული პროგრამა თქვენთვის. აი ესეთია, ესე იგი წარმატებული არკანი, წარმატებული პიროვნება ჩანხართ. ყოველთვის ეხლა თუ არ ხართ, აუცილებლად იქნება თქვენი დასახული მიზნის მიღწევა, გეგმები, მიზნები და სურვილის ასრულება. ერთ სურვილს რომ აისრულებთ, მეორე სურვილი გელოდებათ კიდევ, რომელიც ესეც ასრულებადია. გესმით, რაღაცა ორი სურვილი. რიგითობა დაიკავეთ, რიგითობა დაიჭირეთ და ჯერ ერთს მიყევით, ერთში ჩადეთ ენერგია და ესეც შესრულდება, მიაღწევს თავის შესრულებას. მოიტყვან, აი როგორ თქვენ ჩანაფიქრ, თქვენი ჩანაფიქრი შესრულდება და შემდეგ მეორეზე გადადით. ხომ გესმით, მეორეზე. ორივეზე ერთდროულად მოიფიქრებთ, თორემ ორივეს დააკლდება ენერგია. ამიტომ ჯერ ერთს მოახმარეთ თქვენი ფიქრები და თქვენი ენერგია. შემდეგ ამას რომ მორჩები ამ საქმეს, შემდეგ მეორეზე გადადით. რაც შეეხება ამას, კიდევ გიმეორებთ, ეს არის სტაბილური, ხანგრძლივი, ხანგრძლივი რაღაც ფინანსური კეთილდღეობა. იცით, აი სტაბილური, ჰარმონიზირებული რაღაცა ესეთი კმაყოფილება. და ეს ხო არის და არის, აი პირდაპირ მოიჩქარის თქვენკენ დიდი წარმატება და შეიძლება იყოს აი ტრიუმფალური რაღაცა სიხარული გელოდებათ. აი ესეთია დღევანდელი რაღაც სამი არკანის ინფორმაცია. ბედნიერი დღეები ქონოდეთ, შემოკარგებო და წარმატებული დღე ქონოდეთ. აი ესეთი იყო, ძალიან ისეთი სპონტანურად გავშალე, რაზე მომინდა უცბად, რა ესე მომეწოდებინა თქვენთვის სამი არკანის ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული აპლიკაციები და ჩემი ტელეფონის ნომერიც. შეგახსენებთ ზეპირათაც 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო და გაიგებთ რა გელით, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, რას უნდა მოელოდეთ, რისთვის უნდა იყოთ მზად და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო, ეს მოწონება აუცილებელია, როგორც მადლიერების გამოხატულება, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერი და არ გამოგჩეთ აი ასეთი სასარგებლო ინფორმაციები. მომავალ შეხვედრამდე.